7 თვის ანასტასია სიცოცხლისთვის იბრძვის. ამ ბრძოლაში ის მამამ მიატოვა. ცხოველებიც კი არ იქცევიან ასე. გოგონა ხერხემლის თიაქარით დაიბადა. ოპერაცია გაუკეთდა. ასევე ანასტასიას ორჯერ გაუკეთდა თავის ტვინის შუნტირება. ყველაზე საშინელება კი ისაა, რომ ბავშვი წელს ქვემოთ პარალიზებულია და არანაირი მგრძნობელობა აქვს. ფეხებს საერთოდ ვერ ამოძრავებს. ანასტასიას სასწრაფოდ ესაჭიროება შესაბამისი მკურნალობის სრული კურსის ჩატარება. ეს კი პატარა თანხებთან არ არის დაკავშირებული. რა ქნას მარტოხელა 24 წლის დედამ, რომელიც წვალებით ზრდის სამ მცირეწლოვან ბავშვს, ნუ თუ უფულობის გამო უნდა დანებდეს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ანასტასია მთელი ცხოვრება ინვალიდის ეტლს იქნება მიჯაჭვული. ეს კი ანასტასიას და იკო, 4 წლის ქეთია. ღმერთო, როგორი ქვის გული უნდა ჰქონდეს მამას, რომ ასეთი ანგელოზი შვილი მიატოვოს. ქეთი მიცის, რომ თავისი პატარა და იკო ავად არის, ამიტომ გონიერი გოგონა დედიკოს არაფრის ყიდვას არ სთხოვს. ეს კი ანასტასიას ბაბუა დედის მხრიდან 84 წლის რომანია. საბრალო მოხუცი ცალი თვალიდან ვერ ხედავს, მაგრამ ცდილობს, რომ მამის მაგივრობა გაუწიოს ბავშვს. რო უყურებ, გული მიბტება. საშუალება მე არა მაქვს. რო წეიყვანო სადმე და მკურნალ. ბევრი კაცი, ბევრი 84 წელი პატარა არ არის. ჩემი ბავშვობა წვალებას ვატარებ მუშაობას. რა ვიცი, ცხოვრება მიიტანა ბოლოს სიბირეში. ღვთისნიერო ადამიანებო, ნუ თუ დავუშვებთ, რომ უფულობა შეეწიროს ამ ანგელოზი გოგონას ბავშვობა. ანასტასიას ბედი ახლა მხოლოდ თქვენს ხელშია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.